მა შემდეგ რა თქმა უნდა ზედამთვარე ცაზე კიდია. მადლი ღვინის ამ ქვეყანაზე დიდზე დიდია. ეს ხალხი ღვინოს გასაყიდათ რომ მეტებენ. ვერ გამიგია. აი ამაზე გას რა სიხედია. მოდილონად მე მინდა ეს გამიგია დავლივი. სურს თუ არ აქვს სურს? ჩემო მიშა. ეთხე ყოლა დავხუჭავ თვალებს. ეგეა. წავართ ამ ქვეყნან და წავიღებ სოფლი უვალებს. დავლიოთ ერთად მეგობრებო, დავლიოთ ერთად. რადგან ამქვეყნად მოდიართ, გვიან და იდივართ მალე. გამოჯო. ოჩენ სხას გამოჯო. ზიშვილი მინარე. დიკო პერი ზიშვილი. მოეწონა ნუცას სურათი.